დევანდელი ჩვენი განცხადება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები, დევნილები, ასევე იპოთეკით დაზარალებულები, რომლებმაც დაკარგეს თავის დროზე სახკარი და დღესაც სამწუხაროდ მიმდინარეობს ეს პრობლემები და არ აღმოფხვრილა. Ну, ჩვენ დევნილთა ახალგაზრდული ყოველთვის იბრძოდა აი ამ პრობლემების წინააღმდეგ. ჩვენ თავის დროზე გამოვდიოდით აქციების სახით, ვებრძოდით აი მუსამართლობას, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ვხედავთ, რომ ეს პრობლემები ისევ დღას დღის ანუ საკითხში, ნუ არ მოგვარებულა ეს პრობლემები და ჩვენ უერთდებით ამ აქციას, რა თქმა უნდა, ასევე შეუერთდებიან ჩვენი ახალგაზრდულის წევრები სხვადასხვა რეგიონებში, ეს იქნება დასავლეთში, იქნება თბილისში, ბათუმში, ასევე ქუთაისში. Ну акციები გაგრძელდება და მიიღეს პერმანენტულ სახეს, თუ ამას არ მოყვება შედეგი და სახელმწიფო არ იზრუნებს აი ამ პრობლემების მოსაგვარებლად და გადასაჭრელად. Ну ყოველას კარგად მოგვეხსენება, თუ რა პრობლემებიც არის, თუნდაც ძალიან მძიმე სიტუაცია არის ქვეყანაში სოციალური მიმართულებით.